Расули Квирис ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები. Თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი. Მოუსმინეთ თეონა გეგელიას და მისი სტუმრების სუბიექტურ აზრს გადაცემაში ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. გამარჯობა, თქვენ უსმენთ Radio Imedis ტალღაზე 105.9 და გადაცემას ორშაბათი, რომელიც მიმყავს მე. Ჟურნალისტ თეონა გეგელიას ყოველი კვირის დასაწყისში თქვენ პირველ სამუშაო დღეს უსმენთ გადაცემის სტუმრების მოსაზრებებს გასული და ახალი კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებზე. Გასული კვირის ამბავი ეს არ არის, ახალი კვირის ამბავია. დღეს ღამით, როგორც კი დადგება 28 მარტი, ამოქმედდება უვიზო რეჟიმი ევროპასთან. ეს არის ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. ინგა კიკვიძე, საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულო დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე არის ჩვენი სტუმარი. Მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მადლობა მოწვევისათვის. Პირველ რიგში მე მაინც შევახსენებ მსმენელს, რომ ევროპასთან უვიზო მიმოსვლას ხელი მოეწერა ასოცირების შეთანხმების ფარგლებში, ევროპასთან ინტეგრაციის ფარგლებში. ხელი მოეწერა დოკუმენტს 1 მარტს, 8 მარტს გადაწყვეტილება ევროკავშირის ოფიციალურ ჟურნალში გამოქვეყნდა, საბოლოო ცვლილება რეგულაციაში, რომელიც საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის შენგენის წევრ ქვეყნებში უვიზო მიმოსვლის შემოღებას ითვალისწინებს. ევროკავშირის საბჭომ 27 თებერვალს დაამტკიცა. Დღეს ღამით ის ამოქმედდება. საქართველოს მოქალაქეები 22 წევრ, ევროკავშირის 22 წევრ, 4 არაწევრ და შენგენის 4 კანდიდატ ქვეყანაში უვიზოდ მიმოსვლას, ესე იგი 180 დღიდან 99 დღის განმავლობაში შეძლებენ. საგარეო საქმეთა სამინისტრომ თავის ვებგვერდზე გამოაქვეყნა საკმაოდ დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ ამ ახალი და ძალიან სასიამოვნო რეჟიმის პირობებში. თუმცა, ასე ვთქვათ, მე მგონი რადიო მსმენელებისთვისაც არ იქნება უინტერესო, რომ ჩვენ ეს გავიაროთ უფრო დეტალურად. Ანუ ის, ვინც დღეს ღამით მიფრინავს ევროპაში, როგორ უნდა იმოქმედოს მან? Ანუ როგორ მოიქცეს საზღვარზე, რა დოკუმენტები დასჭირდება, სად შეგვიძლია წავიდეთ, ასე ვთქვათ, ამ სავიზო ლიბერალიზაციის შემდეგ, რა დროის განმავლობაში გავჩერდეთ, რა მოხდება თუ დავარღვევთ შენგენის ტერიტორიის შესვლისა და ყოფნის წესებს და ასე შემდეგ. პირველ რიგში, აი ძალიან მარტივად რომ ავხსნათ, ინგა, მე დღეს მივფრინავ სადღაც რომელიმე ქვეყანაში ევროპის. ავიღოთ გერმანია, მაინდრო ბერლინში მინდა დიდი ხანია წასვლა და ვერ მოვაყარ. ბილეთი მაქვს ალბათ, მაგრამ აი დანარჩენს როგორ ვიქცევი, რას ვაკეთებ, ანუ რა საბუთები მჭირდება საზღვარზე? Პირველ რიგში 28 მარტიდან რომ შევიდეთ ევროკავშირისა და შენგენის ტერიტორიაზე უვიზოდ, პირველი აუცილებელი წინაპირობა ამისი არის საქართველოს მოქალაქის ბიომეტრიული პასპორტი. ბიომეტრიული პასპორტი, ეს არის ეგრეთ წოდებული ჩიპიანი პასპორტი. წინა გვერდზე, პირველივე გვერდზე გერბის ქვემოთ აქვს ეს ჩიპის ნიშანი. ეს არის თვალში კარგად საცემი, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რომ ერევა წინა პასპორტთან შედარებით. განმასხვავებელი ნიშანი ეს არის. შემდეგ უკვე ხდება მესაზღვრე. მესაზღვრესთან ჩვენ გავდივართ გასაუბრებას, ანუ მოქალაქეის ვალდებულება კარგად აუხსნას მესაზღვრეს და გადაარწმუნოს ის თავისი ვიზიტის მიზანში. ანუ ეს შეიძლება მოხერხდეს გასაუბრებით, ანუ უბრალოდ კითხვებზე დასმული პასუხის გაცემით და ასევე დოკუმენტების წარდგენით. აქვე ვიტყვი ბარემ, რომ თქვათ ვიღაცას შეიძლება დაებადოს, რომ ენის ბარიერი, ხო, არ ვიცით ენა. შეგვიძლია რომ დავიხმაროთ, თქვათ, გვერდზე მდგომი ადამიანი, იქნება ვიცოდეთ ან ინგლისური, ან თქვათ რომელიმე ის ენა, რომელიც მან არ იცის, ან არა და მაშინ დოკუმენტები უნდა გქონდეს იმ ენაზე ნათარგმნი, რომელიც მისაღები იქნება მესაზღვრის მაგალითად და მაქსიმალურად სრულად. Ანუ რა, როგორც ვიცით, უვიზო მიმოსვლით სარგებლობის უფლება ჩვენ გვაქვს მოკლევადიანი მიზნებისათვის, რაც შეიძლება გამოვიყენოთ 90 დღე ნებისმიერ 180 დღის განმავლობაში. 90 დღეში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ეს დრო გამოვიყენოთ როგორც მთლიანად ერთ შესვლაზე ერთი ამოწურვით, ასევე ნაწილობრივად 10, 5, 15 და ასე შემდეგ. დოკუმენტები, უკან დასაბრუნებელი ბილეთი,
სამგზაურო დაზღვევა ინვადით რავადითაც მივემგზავრებით, ასევე სასტუმროს ჯავშანი და ფინანსური დოკუმენტები, ანუ ფინანსების არსებობის შესახებ რაიმე ცნობა. რო დავყოთ, ანუ როგორ. Თუ ტურისტულად მივდივართ, სასტუმროს ჯავშანი უკვე საკმარისია. კონფერენციაზე მონაწილეობისთვის ორგანიზატორების მიერ გამოგზავნილი მოწვევის წერილი. სამკურნალო თუ მივემგზავრებით სამი კლინიკიდან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მეგობარი, ანუ ახლო ნათესავი მოსანახულებლობის თანაც მივდივართ. Mail-ზე მოწერა საკმარისია, რომელშიდაც მიუთითებს, რომ ის თქვენ გმასპინძლობთ, ჩააწერს თავის საკონტაქტო ნომერს, მისამართად თან დაურთავს თავისი ლეგალურად ცხოვრების დამადასტურებელ დოკუმენტს. ეს ფინანსური უზრუნველყოფა რა რა ტიპის უნდა იყოს, ანუ მოცულობით რა მხელა უნდა იყოს, თუ უბრალოდ საკმარისი იმისთვის, რომ იმ მიზნისთვის, რისთვისაც მიდივართ? საკმარისი იმ მიზნისთვის, რა მიზნისთვისაც მიდივართ. აი როგორ ანგარიშდება. საშუალოდ არის დღეზე 50 ევრო საცხოვრებელი ხარჯის გარდა. გარეშე. ეს თანხა ჩვენ შეგვიძლია ვქონდეს როგორც ნაღდი ფული ჩანთაში, შეგვიძლია გამოვიყენოთ საბანკო ჩეკები, ასევე შეიძლება ვთქვათ დავადასტუროთ, რომ გვაქვს ეს ფინანსები ონლაინ ბანკინგის მეშვეობით, ასევე ნუ კრედიტ კარტა, რომელზედაც გაგვაჩნია თანხა. ასევე შეიძლება თუკი ჩვენ მეგობარი გვიხდის ჩვენ მგზავრობას ან იქ ყოფნის ხარჯებს, ასევე მან მეილში ესეც საბუთი გჭირდება ამისათვის. ვიდრე განვაგრძობთ, კიდე მოკლევადიანი ვიზიტია, ხო? ეს და თქვენ თქვით, რომ არ შეგვიძლია რაღაც ხანგრძლივი პერიოდით ყოფნა, ანუ იქნება უფრო დაუკონკრეტოთ მსმენელს. ანუ აქ არ იგულისხმება ამ უვიზო რეჟიმით სარგებლობის დროს მუშაობის უფლებით, ანუ სამუშაო წასვლა და როგორც ხოვრების უფლებით. ხო, ეს არის მხოლოდ რაღაც ვიზიტი. ეს არის მხოლოდ ხანმოკლე ვიზიტი. ანუ ამაში არავითარ შემოს სტუმრად, გასათვალიერებლად და ასე ტურისტული მიზნებისთვის და ხანმოკლე, ანუ სამკურნალოთაც შეიძლება, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება სამუშაოდ, იმიტომ რომ თუნდაც ეს სამუშაო იყოს ორთვიანი, მიუხედავად იმისა, რომ ვადებშიც რომ ჯდებოდეთ, ევროკავშირის შენგენის ტერიტორიაზე მუშაობისათვის არის საჭირო სპეციალური ნებართვა. ამ ნებართვის გარეშე მუშაობა იქ კანონით აკრძალულია. ასევე არ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ გრძელვადიანი სწავლისათვის, სამთვეზე მეთხნიანი მოკლევადიანი კურსზე წასასვლელად ან ტრეინინგისთვის ეს შეგვიძლია, იმიტომ რომ ჯდება მოკლევადიანი კურსის კურსი ჯდება ამ ვადაში, ხოლო გრძელვადიანისთვის უკვე უნდა მიმართოთ იმ ქვეყნის საკონსულოს, რომელშიდაც მივემგზავრებით და ავიღოთ შესაბამისი კატეგორიის ვიზა და შემდეგ უკვე მასზე დაყრდნობით შეგვეძლება ბინადრობის ნებართვის მიღებაც. გადავლახეთ ახლა ეს საზღვარი, ჩავედით იქ, გასაგებია რა მიზნებით ვრჩებით, როგორ, რა შემთხვევაში შეიძლება ჩაიშალოს ეს ჩვენი ვიზიტი, ანუ როგორ არ უნდა მოვიქცეთ, რომ აი ეს ასე ვთქვათ არ დავისაჯოთ და არ მოხდეს ჩვენი უკან გამოყვანა, გარდა იმისა, რომ არ ანუ არ წავიდეთ იმ მისნით, რითიც არ შეიძლება. ბა წასვლა. პირველი, ესე იგი, მივედით მესაზღვრესთან და უნდა გავიაროთ ეს გასაუბრება. აი პირველ რიგში ჩვენ თითოეულმა მოქალაქემ უნდა ვიცოდეთ, რომ და ყოველთვის გვახსოვდეს, რამხელა პასუხისმგებლობაა ჩვენზე და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, ამაში უდიდესი შრომა ჩადებული და სახელმწიფომ ყველაფერი გააკეთა 2011 წლიდან მოყოლებული ამზადება ამისათვის. 130-ზე მეტი საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა და აღარ ამბობს 9 კონვენცია იქნა რატიფიცირებული, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აღარ არის ლაპარაკი იმ პოლიტიკურ დაპრკოლებებზე, რომელიც გადალახვაც მოგვიწია, სუბიექტური გარემოება. რა თქმა უნდა, და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის როგორც მოქალაქეებს,
თვის ვინაიდან ეს არის ხელს შესახების არგებელი, იმიტომ რომ გზას ხსნის და უხსნის მით უმეტეს ახალგაზრდებს და შეუძლიათ რომ ნახონ თავიანთი თვალით რაღაცა გამოცდილება მიიღონ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დავიცვათ ის წესები, რომლებიც საშუალებას მოგცემს რომ შევინარჩუნოთ უვიზო რეჟიმით სარგებლობის უფლება. Ანუ მივედით მესაზღვრესთან. Ჩვენ მე როგორც მოქალაქე ვარ ვალდებული რომ დავარწმუნო მესაზღვრე რომ მე მაგ გამიზნული მიზანი, ანუ სად მივდივარ, რისთვის მივდივარ, და ეს მიზანი არის კეთილშობილი. Რა თქმა უნდა, ასევე უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ ყველა მესაზღვრე ნებისმიერ ქვეყანაში გადის ძალიან კარგ მომზადებას და ასევე კარგად არიან მომზადებულები ფსიქოლოგიური თვალსაზრისითაც. Რა თქმა უნდა, ამიტომ სხეულის ენა ასე შემდეგ ძალიან ვერ მოვატყუებთ. ხო, ნუ თუმცა სუბიექტურის არსებობს, რა თქმა უნდა, ალბათ ადამიანურად არსებობს, რომ შეიძლება აბსოლუტურად კარგი მისნებით მიდიოდე და რისკი რამხელა ამის, რომ არ არის. რისკი ძალიან დაბალია ამისა, თუ ხა ერთი რეისიდან მოხდა რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ვერ შეძლო და დასტურება, ვიღაც ერთი შეიძლება უკვე მოყვეს, იმიტომ რომ მან უბრალოდ აღარ დაიჯეროს, თქვა და იგივე რაც არის ხოლმე პრობლემა ისრაელთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ ბევრი როდესაც ვერ დასტურებს, იქ უკვე ყვება არაფერ შუაში მყოფი ადამიანის. აი ნასამართლეობა მაგალითად არის თუ არა ხელის შემშველი? რა თქმა უნდა, არის, აქ არის პირობები ასევე, ვინ ვერ ისარგებლებს ამ ვიზო რეჟიმით. ეს ძალიან საინტერესოა, ვინაიდან არიან პირები ევროკავშირის შენგენის ტერიტორიაზე ნასამართლები პირები. მათ უწესდებათ, ესე ვთქვათ, სასჯელის მოხდის შემდეგ ან დეპორტაციის შემდეგ, ისევე როგორც რეადმისიის შემდეგ, აკრძალვა, ან ზოგს საერთოდ გააჩნია ჩადენილი დანაშაულს, ანუ რა იყო სასჯელი, ან ნაწილობრივ, ან ვადიანი, ძირითადად არის ხოლმე 5 წლამდე ვადით შეზღუდვა. ეს შეიძლება ეხებოდეს ევროკავშირის შენგენის რომელიმე ერთ კონკრეტულ წევრ სახელმწიფოს, შეიძლება იყოს ნაწილობრივი ან მთლიანად მთელ ტერიტორიას. ასევე შეიძლება იყოს მქონდა დაწესებული ჯარიმა, რომლის გადახდა ან დაავიწყდა, ან ვერ გადაიხადა, ან ასე შემდეგ. საქართველოს ტერიტორიაზე ნასამართლე პირისთვის ეს შეზღუდვა არ არის. ერთადერთი აქ არის, თუ პირი პრობაციონერია, უბრალოდ მან რო ჩვენი საზღვარი დატოვოს ამისათვის საჭიროება. აქ უკვე ჩვენ მესაზღვრეებთან გვაქვს საქმე. გასაგებია. ინგა, რამ თუ გააქვთ ეს ინფორმაცია, ეს ბიომეტრიული პასპორტი, ეს განსაკუთრებული, რამდენს აქვს მოქალაქე საქართველოს? რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მე და ამ პროცესის მოახლოებასთან ერთად თუ ცდილობდნენ რომ აეღოთ ეს პასპორტი? იცით რა, იუსტიციის სამინისტროს რამოდენიმე ჯერ ჰქონდა ესე ვთქვა აქციები სერიოზული ამ პასპორტების გაცემაზე, იყო 50%-იანი ფასდაკლებაც უფასოდ. ეხა რამდენადაც მე ვიცი, სადღაც 900,000-მდე პასპორტია გაცემული საქართველოს მოქალაქეზე. ოკუპირებულ ტერიტორიებზე რამდენს აქვთ თუ იცი? მე სამწუხაროდ ეს სტატისტიკას ვერ მოვიყვან, არ ვიცი, მაგრამ აი არის თუ არა, იმიტომ რომ მაგრამ მათ შეუძლიათ ამ უფლებით სარგებლონ, თუ ისინი მიიღებენ საქართველოს მოქალაქის პასპორტს, რა თქმა უნდა, მათთვისაც ეს ალბათ უფრო პროფილურმა სამინისტრომ იცის, აი ამ კონფლიქტურ რეგიონებში ვინც მუშაობს, მაგრამ მაინც ტენდენცია მაინტერესებდა, არ გაქვთ ესე იგი ესეთი დაწვრილებით ინფორმაცია, იმიტომ რომ ამას გამოეხმა ურნენ თავად ოკუპირებული ტერიტორიის დე-ფაქტო ხელმძღვანელები და იყო ასე ვთქვათ ასეთი განცხადება, რომ ვერ შეგვიტყუებთო თუ რაღაც, რა ვიცი, მე მგონი შეტყუება არ არის, უბრალოდ არის შესაძლებლობა, რომლითაც შეუძლიათ ამ ადამიანებს ისარგებლონ. ეხლა მივედით, ანუ გავიარეთ, ჩავედით, რა ჩავედით, იქ შევედით, ვათვალიერებთ. პირველი რაც მინდა რომ ვთქვა,
ხოთ და დავკარგეთ ეს ბიომეტრიული პასპორტი. ხო, აი რა შვებთ. ეს იტალიაში დავკარგე, მე ძალიან დიდი ხნის წინ 98 წელს საბჭოთა კავშირი იყო მაშინ. მაგრამ პიტ როგორც გამოგვიშვა ეს მე დედაჩემი და დედაჩემი ვიყავით და რო დავკარგეთ მაშინ მილანში ვიყავით ჩვენ და არ იყო რომში იყო მარტო საელჩო საბჭოთა კავშირის და იმ წელს გაუხსნიათ კიდევ კარგი იმაში მილანში. ოღონდ რო ბილეთები არ დაგვიკარგავს, ანუ მოგვარეს ქუჩაში და ესე იგი ისეთი მზადყოფნით და ენთუზიაზმით მოგცეს რაღაც ცნობები, რომ უკან წამოსულიყავით, რომ არავინ იქ არ დაგტოვა და სხვათა შორის მერე განაცხადი ქონდა გაკეთებული და დიდი ხნის მერე ჩამოვიდა საბჭოთა კავშირში, აღარც იყო ეს პასპორტები ჩამოგვივით. ანუ დავკარგეთ. Ei bătăni, dau cărget pasporte, anu unda mi-am arătat, îmi fac anasii să cartolos diplomatii ori armă matgelo băsan să consolodate se bule băs de avigot da să brune peli matmoba. Asta vei auzi le blatuna când vați xadat poliția și da, încui am mi vigot nu bară ce an dau cărget pasport. Da să brune peli matmoba tu mov prinav tu când xaze tweet prinavit. Nașii marto da să brune peli matmoba da tweet prinavit bileti să cuvarisia ro cam prin. Magra, tu movdivat autobusit, an mancanit, an ragat kitev sva, sa shvalebit, garda tvit prinavisa, am shemtkhovashi autsileblat gvesaciroeba dasabrunebel motsmobashi, qvela im kvegni satranzito viza, romelsats gamovivlit. Ki, ai magalita tu movdivat Germaniidan, Austria, Italia, Saberzneti. Nu shemdet khot. Khotunza es qvela kveqana, aso tvkat Schengenia. Schengenia, magram ukve chven gvak uvizo mimoslo kholot biometriuli pasportit khelshi. Anu nebismieri sva dokumentit chventan ukve uvizo mimoslo agar ar. Ai magalita visats aks arabiometriuli pasportebi, kho? Mat sheezleba tsas სულ ოღონდ იმ შემთხვევაში თუ აქვთ შეგნით ვიზა ან აქვთ ბინადრობის ნებართვა. ეს ძალიან საინტერესოა, ხო, კარგია რომ თქვით. ანუ შეუძლიათ მათაც წასვლა. ოღონდ ის არ მოქმედებს ის წესები, რომელიც ოღონდ ის არ მოქმედებს, რომ უვიზოთ. უბრალოდ ისევე ძველ როგორც აქამდე ყველანი ვაკეთებდით, უნდა მიმართოს საკონსულოს, მიიღოს ვიზა და ისე უნდა წავიდეს. გასაგები. ანუ ესე იგი თუ დაკარგვის შემთხვევაში ასეთი რთული პროცედურა. Tu tweet prinavit ar movdivat, nu ar movprina. Tu tweet prinavit kad movprindebit, aranairi sirtule arari, araperi am dasabrunebel motsmobashi agar gvchirdeba. Magram dasabrunem tu avtobusit amankanit movdivat, ukve autsileblat es gasatvalistinebelia ro gvchirdeba qvela im kveqnis tranzituli viza romelsats gzat gavivlit. Kidev ai ra sheizleba shegvemtkhves ra drosats ეს ანუ ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზია ეს, ხო, დაკარგვა. მაგრამ რა არ უნდა გავაკეთოთ კიდე, რომ ისედაც ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზია ასევე ფორს მაჟორული სიტუაცია, ხო? ანავად გავხდით ან ასე შემდეგ. როდესაც თქვათ მოხვდით ავადმყოფოში, რაღაცა მოხდა, ამ შემთხვევაში უნდა გავაფრთხილებინოთ ავადმყოფოს, ცნობაც ავიღოთ და გავაფრთხილებინოთ ავადმყოფოს შესაბამისი. ზოგ ქვეყანაში არის საიმიგრაციო სამსახური, რომელიც ამ საკითხებით არის დაკავებული, ზოგ ქვეყანაში არის უცხოელთა განყოფილება. Და იქ უნდა განვაცხადოთ და თუ ჩვენ 7 დღეზე მეტი ხანი გვესაჭიროება იქ დარჩენა, ამ შემთხვევაში გასცემენ ჰუმანიტარულ ვიზას. ნებისმიერი მსგავსი, ვთქვათ, შემთხვევის დროს შეუძლია მოქალაქეებმა დაგვირეკონ ჩვენ საკონსულოში, საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულოში, მოქმედებს 24 საათიანი ცხელი ხაზი და ჩვენ აუცილებლად დავაკვალიანებთ იმ სამართლებრივი მექანიზმების ობაზე, რაც მათ დაეხმარებათ, რომ არ დარჩნენ იქ არალეგალურად. გასაგები, ეს არის ალბათ ძირითადი, ხო? დანარჩენი ხო თუ რაღაც ცუდი განზრახვები გქოქ, იქ უკვე სხვათან გვექნება. ხო, იქ უკვე სხვა, ეს უკვე სხვა კატეგორიაში გადადის, რაც უკვე ეს კატეგორია, ამ კატეგორიამ უკვე შეიძლება ჩვენ მიგვიყვანოს შეჩერების მექანიზმთან. ანუ 28 მარტს როგორც ძალაში შედის ჩვენთვის უვიზო მიმოსვლით სარგებლობის უფლება, ასევე ძალაში შედის. მე მგონი რეკლამის დრო ეხა შეჩერების მექანიზმი კანისზე შეგვიწრია რეკლამის შემდეგ ვილაპარაკოთ. ეხა რეკლამაზე გავალთ და მე საფრთხეებზე და რისკებზე, რომელმაც შეიძლება სხვების გამო სხვები დააზარალოს, ასე ვთქვით.
გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და მისი სტუმრების სუბიექტურ აზრს გადაცემაში ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ორშაბათი თეონა Când au brunzit pirdapir eterși, Inga Kikwadze, Sakario Sakmeta, Saministro, Sakonsulo, Departament, Ishemt Honoris, Muad Kiliaris, Chenis Tumari, de detalurat, la paracoptimase, tu rogor unda movic, cetostarva, martitan, rodusat samokmet, tepa, suvizo, mimoslo, salien sa intereso, piroeli nacili, conta catacemiste, Facebook, Iskwerce, Radio Imedis, Saitu, Irteva, Auxile, Plateme, Vurce, Uelas, Musminos, Amasimito, rogor sesi. Broșurăbis kitho halse sareba, magram ese musasmenat iqo zan zalien informatsiuli. Chven unda gvela paraka ekha shecherebis mekhanizmze, ra shemtkhovashi gaguicherben aso vtkvat am uviso rezhims, magram manamde memgoni dakvcha ragatsaebi kidev, kho anu vin sheizleba ver tsavides. Vin sheizleba ver tsavides, anu is readmisirebuli da deportirebuli pirebi, romlepsats akt akdzalva da წესებული ან არა აქვთ ჯარიმა გადახდილი უნდა დაელოდონ იმ ვადის გასვლას რომელიც არის მათთვის დაწესებული ასევე პირები რომლებიც არიან იმ სიაში რომლებიც საფრთხეს უქმნიან საზოგადოებრივ წესრიგსა და ჯანმრთელობას ან შიდა უსაფრთხოებას არ უნდა იყვნენ რა თქმა უნდა ნასამართლები ევროკავშირის შენგენის წევრების მიერ ქვეყანაში სისხლის სამართლის ისეთი დანაშაულისათვის რომლებიც ითვალისწინებენ თავისუფლების აღკვეთას ერთ წელზე მეტი ვადით ასევე არ უნდა არსებობდეს გადაწყვეტილება ევროკავშირის შენგენის ქვეყნებიდან მათი გაძევების შესახებ ანუ თვითეული ამ თვითონ ამ ადამიანებმა როგორც წესი იციან ხოლმე მაგრამ თუ ეს ადრე პერიოდში მოხდა ან ან ვადა არ აფსოთ მათაც შეუძლიათ ჩვენ მოგმართონ და ჩვენ დავეხმარებით მათ თუ როგორ უნდა გაიგონ რა პირობები და რა ვადებია ასე ვთქვათ დაწესებული და როდიდან შეძლებენ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ ფაქტორის გათვალისწინებაც რომ ვთქვათ მე აქამდე ვიზით დავდიოდი ხო ვთქვათ ამოვწურე ხშირად მიწევს სიარული ეხა უკვე უვიზო მაგ მაგრამ ეს არ გულისხმობს რომ მე შემიძლია გადავაბო ვთქვათ ვიზის პირობებში 180-90 და უვიზოს პირობებში 180-90 ორი რამ აურიო ერთხელ ხო ორი რამ აური ანუ ეს არის ერთი და იგივეა ესე ვთქვათ უბრალოდ აქ სხვაობა ის არის რომ ჩვენ ვიზა აღარ გვესაჭიროება თორე თუ მე მანამდე გამოვიყენე ეს დღეები ეს იმას არის რომ ათულა 28 მარტიდან არ დამეწყებ ანუ მაგ დარჩენილი 10 დღე სავიზოს პირობებიდან მე შემიძლია მათი დღით ვისარგებლო. ამიტომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხშირად სიარულის შემთხვევაში, რომ კარგად ნახოთ თუ რამდენი დღე გვაქვს დარჩენილი, როდიდან შეგვიძლია შესვლა. ამისთვის არსებობს შენგენის კალკულატორი, რომელიც ასევე ჩვენ ვებგვერდზეც არის გამოქვეყნებული. გულში შეგვიძლია ჩავწეროთ და ამოგვიგდეთ შენგენის კალკულატორი, რომელიც დაგვეხმარება გადავამოწმოთ თუ რამდენი დღე გვაქვს დარჩენილი. როდიდან შეგვიძლია, ანუ შეუძლია რომ გვაჩვენოს დღეების რაოდენობა ისევე როგორც დაგვეხმაროს დაგეგვაში, ანუ როდიდან შეგვეძლება თავიდან წასვლა. ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია რომ მისი მოხმარება ვისწავლოთ ინსტრუქციას თვითონ ამ კალკულატორთან ერთად განთავსებულია საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე. კი ბატონო და თავარი ის არის თავარი ახლა რომ როგორც თქვით რომ 28 მარტიდან გვაქვს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი და ეს რეჟიმი უნდა შევინარჩუნოთ. ეხა შეჩერება რა შემთხვევაში შეიძლება ამოქმედდეს შეჩერების მექანიზმი? შეჩერების მექანიზმის ამოქმედება შეიძლება განაპირობოს 4 ძირითადმა მიმართულებამ. პირველი ეს არის საზღვრიდან უკან გამობრუნებულ ლი მოქალაქეების რაოდენობა გაზდილმა რაოდენობამ რა რამდენია ეს ისეთ რა ესე ვერ იტყვი რომ ზუსტად რამდენია მაგრამ რაც აქამდე იყო აქამდე და დაბრუნებდნენ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ვიზა ეს არ არის ვთქვათ უპირობო უფლება ქვეყანაში შესვლისა
Ai, ai, maze, meti, raudenoba, ararisa surveli rodapixirdes, aseve, tavșe sa prisum, tovnelta raudenoba, arunda arebat ebotes ormuzdat procent, ratsutbat adreiko, riet misis, holșek rulebis, stori implementația da, șes ruleba, da, unda, unda veți adotara. Arunda da varguiot, kvetnis, șida canondebloba. Da, unde dave borcilo tim ceseps, ra cesebit mokvedeps im kveqanashi. Inga bolo dros miqo ai magertat espanetchi da akaves bevri kartveli ertat ragat masoprivat da gamopenats ki moatsqves tu ortdebi Madridis politsiashi an makhsus ustat mokret iqo ragat eseti zelen usiamovno shemtkhova da qovultvis aseti informatsiis gagebisas kho egreve gichndeba es și și ro mai mscavsi situație, bicios, mi-u ha de o timp să rezolvăm în holul cartului cupe, bicios, în vizit ro, Europa și este operație, bicios, și rat arte bada, sam hretis cu ne bidan, și rat dacă avem home, adamienes. Ai, este operație, video, și ca și rebu, este cituleba, este cituleba, roșel, v-am șem trei oși, mogurxnan, tu es mai intrat, ide, sunt cu adamie, așa ule, privit, organize bulitan, așa ule, să mi martule bar, atunci când ai citat mereu, ta vidiam vaxene, asus da, ti, sa ca nu de blo acte, ignam ire bulișe, să vă amintim acte, bi instrucție, bi. Asta vezi, alian efect urat, da, idrot, ta n-am șomlup și negan sa cveta sa ministro, ta vis colega sa ministro. Ați iar unde gava că tot imazemeti, rați cu atât cam de ceaguitenia. Asta avem, nu, trul curdoba, huligneba, are legalură, mușaoba, da, asta e perirat, ca un da, asta e surul. Mesmo modă este tiragat, rom, e zima, da, mi-a nepșeucnit problema, suinț, acam de ceavita, moeț, o arvici rapormit. Ცხოვრობენ თითქოს ეს ვიზის უვიზო რეჟიმი ხელს უხსნის ევროპელებს იმისთვის რომ ამ ტიპის ადამიანები აღრიცხონ კარგად და მათ შეექმნებათ პრობლემა ეს ახლა მე სწორად ჩამოვაყალიბეთ ვერ ესეც არ ვიცი მაგრამ არის რამე ამ ტიპის საფრთხე კარგ თემას შეხეთ იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი კითხვები ამასთან დაკავშირებით აი მაგალითისთვის კარგი არ არისო აი რაღაც ასეთი იყო ეს არის გამოწვეული რატომ რეადმისიის ხელშეკრულება ეხლა ხშირად ისმის ეს რეადმისიის ხელშეკრულება თუმცა რეადმისიის ხელშეკრულება მოქმედებს 2010 წელს მოეწერა ხელი და 2011 წელს შევიდა ძალაში და მას შემდეგ საქართველოს მხარე კარგად ასრულებს ამ ხელშეკრულებას ის ერთ-ერთი წინაპირობა იყო ზუსტად ამ რომ მოეცა ვიზის არგებლობის უფლება ანუ ხო არაფერი ახალი არ ხდება აი რეადმისიის კუთხით არაფერი ახალი არ ხდება ის შეთანხმება როგორც მუშაობდა ასევე გაგრძელდება ამ შეთანხმებით მუშაობა am misatut ceva tru informația la topat capcele boli mocala capci este dertiratari am jamat ik mqop ara legal sakartvelos mokalakistvis vat uvi 22 martidan amokvedebuli uvizo rejimi es arari matvis ragatsa statusis shetsula matvis aritsuleba araperi tu mat ar datoves kveqana da shemdeg ukve legalurat ar shevidnen evrokavshiris shengenis territoriaze anu matvis amkhriv sargebeli araris ერთი რაც მინდა ასევე ხაზი გაუსვა, აი 4 წინაპირობა ჩამოთვალე, რომელიც აი ამ შეჩერების მექანიზმი შეიძლება ამოქმედოს. აქედან მხოლოდ ერთია სახელმწიფოს მიერ შესასრულებელი. ხოლო სამი სხვა დანარჩენი არის მოქალაქის პასუხისგებლობა, ასე ვთქვათ, თითოეულ ჩვენთაგანზე გადმოდის, რომ შევასრულოთ ყველა ის მოთხოვნები, რათა არ დავკარგოთ ესეთი შესაძლებლობა. კარგი, იმდა ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და ამომწურავი ინფორმაციისთვის. ჩვენ
pasrulebt ახლა ჩვენ გადაცემას. Მე ერთი ინფორმაცია მინდა წავუკითხომ სმენელს. Უბრალოდ თუ ბილეთი არ გაქვთ, ახლა მე რასაც ვკითხულ, ნაყიდი არ გაქვთ, რასაც ვკითხულობ, ასრე არ აქვს, მაგრამ მაინც რამდენიმე დღის წინ იმედი ნიუსში ესე გამოვაქვეყნეთ ეს ინფორმაცია, მქონდა ძალიან ბევრი ნახვა. Ანუ 28 მარტსვე თბილისიდან და ქუთაისიდან 6 რეგულარული და პირდაპირი ფრენა შესრულდება ევროპაში. ქუთაისიდან ავიაკომპანია ვიზიარს რეისი 4 ევროპულ ქალაქში აქვს. ეს არის ბუდაპეშტი, სალონიკი, ლარნაკა და ვარშავა. ვარშავაში პირდაპირი ფრენა შესრულდება თბილისიდანაც. პოლონური ავიაკომპანია ლოტის ბილეთის ფასიც კი არის აქ მითითებული ამ ინფორმაციაში. თბილისიდან ავიაკომპანია ლუფტანზა ფრენას მიუნხენის მიმართულებით ასრულებს 28-ში დღეს. მოკლედ მე უსურვებ ყველას ამ სასიამოვნო, ასე ვთქვათ, დღეს კარგ მოგზაურობას, ვინც მიდის. Იმედი მაქვს, რომ მეც გამოვიყენებ ამას მოკლე მომავალში. ინგას ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ინგა კიკვაძე, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულო დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე. მე კიდევ გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე ნახვამდის. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად რადიო იმედის პირდაპირ ეთერში.